მომავალი ბექსთეიჯი. ბევრი ამბავი დამიკროვდა და ვეცდები, რომ სწრაფად და მოკლედ მოგიყვეთ. ეხა გაჩვენებთ სერიალის დროს ჩვენ გართობას და ალბათ შეამჩნევდით, რომ ყავს ორი ახალი მონაწილე, ანა მარია და მარიამი, როგორც მარიამი და კატო. დღეს არის ჩვენი პირველი ვლოგი ბექსთეიჯის. ყავს ახალი მონაწილე ანა მარია. ტექსტები ისწავლეთ? მე კი. ტექსტების დამახსოვრების პრობლემა გვაქვს ცოტა. ისე ყველაფრისთვის დრო კი მაქვს, მაგრამ ტექსტებისთვის. რაღაც ნაწილი უკვე გადავიღეთ, ხო, მაგის გადაღება და გვავიწყდა. და ხო, ეხლა ვაგრძელებთ. იქით უნდა გავიდეთ. იქიდან მოვდივართ, მე მოვიძახი ვაიმე ცუდად ვარ. და მე მოვდივართ. მიკროფონის დამალვა არ მიწევს. ისე ჩანს ხოლმე ზოგში, მაგრამ ძალიან მაგრამ მალავ ხო. და ეხლა ანა მარიასაც ვასწავლით დამალვას. სულ ჩემი სკოლა რა. აუ, რა რთულია. გამარჯობა. არა, ეს ვერ მოქონდეს. ხელი უნდა ჩაწიო. ან ხელი უნდა ჩაწიო, ან ეს უნდა ქონდეს, ან ტელეფონი უნდა ქონდეს. შენი ტექსტის მე. ზრუნვალი ალექსანდრიკო. გასაკეთებ. მე დამოვიწყდა. მე ლაზარია. მე ვერ ნახე. ხო, მე ლაზარია, მე ვერ ნახე და მე არის მე დამოვიწყდა ხარ შენ. ის მინდა შავბრომისტერი გავ. ალექსანდრე და მისი თმა კიდე ცალკე თემა. მუშაობ. ეს როგორაა? ემილი მათი ვარ გაგებს, მერე კაკუნია. და მერი არის კარზე. ხო, აბა, რას ვიძახი? მე რას ვიძახი? მე რეჯიმს. ამ ნაწილში გვაქვს ცეკვის შეჯიბრი და კიდე ბარბარე გამოჩნდა. ეხა გადავდივარ ძალიან საინტერესო თემაზე. თეატრზე. სადაც მე ვიღებ მონაწილეობას, არ გეტყვით რომელი როლი მაქვს, მომწერეთ. სპექტაკლი იქნება 10 ივნისს 5 საათზე და ძალიან გამიხარდება თუ მოხვალთ. თიკეტზე არის ბილეთები. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ სპექტაკლში მონაწილეობა და აქედანვე მინდა გადავუხადო ძალიან დიდი მადლობა რეჟისორს კიაზო ჯობავას და ყველა მონაწილეს გვერდში დგომისთვის. ბატონებო და ქალბატონებო. მინდა გითხრათ, რომ მარტივი არ არის, მით უმეტეს მაღალი დონის სპექტაკლი როცა მზადდება, ყველა დეტალს ექცევა ყურადღება, მაგრამ მე ძალიან მომწონს ეს პროცესი და მსიამოვნებს. შოკოლადის ნამცხვარი გამოვუცხვე. უი, ეს ბრინჯის მარცვლებიც თითო-თითო დაკრიფე. და ყველაზე მეტად რაც გამიჭირდა იყო ბევრი მოქმედება, რაღაც გატანა, შემოტანა, გასვლა, შემოსვლა, დადგომა, მაგრამ უკვე კარგად გავუმკლავდი და მოდით სპექტაკლს და ნახეთ, ძალიან მაგარი იქნება. პირველი ივნისი იყო ემოციების ზღვა. მე და დანიელა მივიღეთ მონაწილეობა ღონისძიებაში და აი როგორი სიყვარულით, ემოციებიც მოდიოდა, აი სიტყვებითაც არ შემიძლია რომ ავწერო. პირობა უნდა მომცეთ, რომ ყველა ამყოფით, ყველა სიხმა უნდა მეცმოდეს. მაძლევთ პირობას? მე ვიცი შენ მოხდეს. და შენთვის გავახტებ მას. დიახ, შენ ეს უფრაშა, კარგად, რა მიმახსოვრე, შენ ხედე. ასი მუზელი დამზებს, ასივე მოდიადებს, ფეისე ინსტაგრამზე. ძალიან დიდი მადლობა ესეთი სიყვარულისთვის და ამდენი წელია უკვე ჩემს გვერდით რომ ხართ. დამხვდა მეგობრები. ჩემი აზრით ძალიან კარგი არჩევანია პირველი სიმღერისთვის, იმიტომ რომ დღეს პირველი დღეა ზაფხულის, მე დაგტოვებ იმპერენ და მალე მოვალ. და მელოდეთ! დანიელა საკმაოდ კარგად გაუმკლავდა, მართლა არ მოველოდი. მიკროფონის დადება აღარ უნდოდა, რაღაც ძალიან თემაში იყო ჩართული. მე აქედან პირას ცეკვა. მოდით ახლა ვიმღეროთ სერიალის საუნდტრეკი. ყველა ამყოფით, ხო? უფრო ხმა მაღლა! და კიდე მინდა გავამახვილო ყურადღება სურათების გადაღებასთან დაკავშირებით. ამას გეუბნებით გულით და სულით, რომ ყველასთან გადავიღებ ფოტოს, ფიზიკურად შეუძლებელია ამდენ ადამიანთან სურათის გადაღება. არ გეწყინოთ, ყველა დამეთანხმება, ვინმე სადმე თუ შემხვედრია, ყოველთვის გადამიღია სურათი და არასდროს არ მithქვამს უარი და არც ვიტყვი უარს. და ღონისძიებაზე მე და დანიელა მივიღეთ საჩუქრები, აი წერილები, სხვათა შორის ყველა წავიკითხე. ყველას ძალიან დიდი მადლობა და კიდე სამაჯურები, უბრალოდ მე ხარ მაგ დანიმ წამართვა ყველა და უკეთია. და მაგისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. როგორც ოქროსაწვისი. ძალიან მოგებიხართ. დღეს ვიღებთ ჩვენ ჩელენჯს და გვყავს ახალი მონაწილე. ეხა სერია რომ დაიდო, იქნებოდა მაგ სერიაში კატო, ოიმე. ვიღაც აღგონებს მოვალ. ჩელენჯიც იყო მაგარი. ძალიან გავერთეთ. აქ გამოჩნდება ახალი მონაწილე მარიამი, კატო, ანუ გამარჯობა. კაკულია. ეხა მე ვცდილობ კი იმის გაკეთებას, მაგრამ ეს მაშინ. ეგ თმას არ გამოჭერს. არა. თმისთვის არის. აქ ესენი თამაშობენ. იმენა ილიკო ვარ მაიცა. იმენა წერები გამიკეთე. ომე ბურთი. იმენა ილიკო ვარ სუხიშვილის. ეხლა ვემზადებით ჩელენჯის გადასაღებად. ყველა აქ არის. ნიკოლასის გარდა ეგ ნახევარი საათით აგვიანებს. რთული იყო, მაგრამ ვეცადეთ და ჩემი აზრით ჩვენ უფრო ლამაზი გქონდა, მაგრამ ჩემი აზრით ნიკოლასი ბიჭების მხარეს იყო, მაინც რო ირჩეოდა, იმიტომ რომ მე რო გავსინჯე, ყველა ჩვენი მოგვეწონა. ეს უბრალოდ. Slay. ვინც აგვიანებს, ჯარიმა არის 1 საათი კუთხეში იდგება. და ვნახოთ. მე გადავიდე. აბა მე რა არის? მე გადავიდე. უფრო მაგრად ღებსო. ეხლა და კომენტარებიც წავიკითხე და გოგოებმა გავიმარჯვეთ. ამიტომ ხო ბიჭებო ნახეთ ეს ვიდეო. ამას ვაკეთებ. 1 მიდი ლაზარე შენც. უბრალოდ ძალიან ის არის, სწრაფია. ეს ძალიან მაგარი მყავს. 3 4. მე ნუ მიიღე. ორი წეროს ჩემპიონი ხარ ძმა. მე ვიწყებ. სად? შორს. რამერი. ეხლა ნახეთ მოვიგებ. 27. 1 2 3 24. არა. ოდებს. გააჩერო, აწიო. გააჩერო, აწიო. პირობა ხალხო. ნიკოლას არულებთ კარებს. ბატონო ნიკოლას, ბატონო ნიკოლას. უკაცრავად. ბატონო ნიკოლას, როგორი გავაჭერით და როგორი ბატონო ნიკოლას, როგორ მოაღწიეთ შენამდე, როგორ? ნიკოლას, შემოგზადით. ბატონო ნიკოლას. მოგესალმე ჯერ. არა უგერიდოთ. სად იყო ბატონო როტაში? არა, კაცო, გურიაში ვიყავი. შენ რა მოვიდა? უდოვე. ამყვანია და სად დგა? გვერდზე დამიდე. არა, არ და აი, ზიო. რომი არ მოიწონება? მომწერთ კიდე კომენტარებში თქვენ რომელი ჩელენჯი გინდათ რომ გადავიღოთ. მე ყოველთვის ვკითხულობ კომენტარებს და ვეცდებით რომ გავითვალისწინოთ. ცოტა ბლესკი. ემილი. ფოტოსესია მას ძალიან საინტერესოდ ჩაიარა, დამღლელიც არ იყო და მე ვიყავი რაღაც ინტერიერის დიზაინის როლში და ჩემი აზრით ძალიან საინტერესო პროფესიაა. სუპერ. კაი გოგო ხარ. ისევ ლეპტოპში ჩახედე, ეძებ. კაია მხრებში არ მოიხარო, ეცადე რომ უფრო ესე ის. აჰა, კაია, შვენიერი. 1 2 3. ჩვენი ბექსთეიჯი კი ამით სრულდება და თუ მოგეწონათ ესეთი ტიპის ვლოგი, მომწერეთ კომენტარებში და აუცილებლად კიდე გადავიღებ. ერთწვერტე არ დამიმთავრებია და ყველას გელოდებით სპექტაკლზე და ცოტა დაგვრჩა რომ ავიდეთ მილიონამდე, გთხოვთ გამოიწერეთ. აბა ყველას გემშვიდობებით.